სიყვარული თავად არის ღმერთი და თუ სიყვარული შენთან არის ღმერთი. ძნელია იმის თქმა, რატომ მიყვარს თბილისი. თითქმის შეუძლებელია. აბა რა ვიცი, ალბათ იმიტომ, რომ ჩემი ქალაქია თბილისში დავიბადე, გავიზარდე, თბილისელი ვარ. უზომოდ მიყვარს თბილისი. ლექსიც კი მაქვს თბილისზე დაწერილი, ესე იწყება: შენ ლალი ხარ საქართველოს სილამაზე, თბილისი და თბილი გულის ფეთქვა ქვია, შენ ზებნაში საქართველოს ლაჟვარდ ცაზე, მზეს რამდენჯერ გზა და კვალი დაჰკარგვია და ასე მთავრდება: შენ ზებნაში საქართველოს ლაჟვარდ ცაზე, მზეს რამდენჯერ გზა და კვალი დაჰკარგვია, შენ თბილისი კი არა და ჩემო კარგო, ის მოოცებს ნატვრის თვალი რა დარქვია.